არ გავჩერდები მოვითხო პოლიტიკურ თავშესაფარს. იქიდან გამომდინარე რომ დღეს ჩვენ ყვას დაჯგუფება, რომელსაც ქვია ქართული ოცნება და წირავენ ჩემდაირ მეწარმეებს და ჩვეულებრივ ხალხს. მარიხუანას ლეგალიზაცია უნდა ამ დროს პრიანიკისა და ვაფლის გამოცხობას მიშლიან. გორელი მცირე მეწარმე დავით რევაზიშვილი პოლიტიკურ თავშესაფარს ითხოვს და ქვეყნის დატოვებას აპირებს. მისი თქმით, ტკბილეული საწარმო პოლიტიკური ნიშნით დაუხურეს, რადგან ის საპრეზიდენტო არჩევნებში გაერთიანებული ოპოზიციის პრეზიდენტობის კანდიდატის გრიგოლ ვაშაძის საარჩევნო კამპანიაში აქტიურად იყო ჩართული. როდესაც ქართული ოცნებისკენ ვიყავი და როდესაც ქართული ოცნების მხარდამჭერი ვიყავი, მაშინ თუ ყველაფერი წესრიგში მქონდა, შემოვიდა სანეპიდსადგური და მაშინ ყველაფერი წესრიგში იყო, რა მოხდა დღეს, როდესაც გაერთიანებულ ოპოზიციას და გრიგოლ ვაშაძეს უწერ მხარს? რევაზიშვილი 2012 წლის ქართული ოცნების ძველ გვარდიად მიიჩნევს თავს და ამბობს, რომ ოცნება მას შემდეგ დატოვა, რაც საფინანსო პოლიციის თანამშრომელი მას ბიზნესის წილში ჩაჯდომას და საწარმოს მფარველობას თავაზობდა. და ვეუბნები კობაცი გარიძეს, აგე და წაუღე შენ ბიზნეს ივანიშვილს, აი ეს ფული, ნახევარი შენ თვითმიჩუქებია, ნახევარი წაუღე ბიზნეს ივანიშვილს. ორი დღის წინ რევაზიშვილის ტკბილეული საწარმოში სურსათის უნებლობის სამსახურიდან მივიდნენ და მისი საწარმო დაკეტეს. და მედავებიან იმაზე, რომ აი აქ წვეთი რატო გაქ, აი ეს რატოა, აი ეს რატოა, აი ეს გასარეცხია, რომ მოჩნენ სამუშაოს ხო დრო არის იმისი, რომ გარეცხონ ყველაფერი, ამ ყველაფერს ხო დრო უნდა, არა სამუშაო რომ მუშაობს ადამიანი, ხო რაღაცა იტყრება, მე ხო ირეცხება ეს ყველაფერი და იწმინდება. ესე არ შეიძლება შემოვიდნენ და იატაკი მაქვს ჩვეულებრივ გადაკრასკული, ჩემსახში ვაკეთებ, შეულებრივად გადაკრასკულია, მეუბნებიან აქ კაფელი უნდა იყოს, აქის უნდა იყოს. დაგაჯარიმეს თუ დახურეს? დამაჯარიმეს 1000 ლარით, როგორც მითხრეს და ცეხის მოქმედების ისიც შეწყვიტეს. დღეიდან შენ ცეხს ვეღარ ამუშავებ. მეუბნები პოლიტიკურია, ეს ყველაფერი არის, ემყარება ქართულ ოცნებას და თუ დაჯარიმება მეკუთვნოდა, მაშინ ადრე იყო სანეპიდსადგური შემოსული, მაშინ როცა ქართულ ოცნებას ხარს უჭერდი, რატო მაშინ არ დამაჯარიმას? რატომ მიმიყვანეს ამ მდგომარეობამდე, რატო გამომატაინეს ამ ხელა ვალები და რატო ჩამაგდეს ამ უბედურებაში? სურსათის ეროვნული სააგენტოს რეგიონულ სამმართველოში აცხადებენ, რომ საწარმო შეჩერების მიზეზი სანიტარული პირობების დარღვევა გახდა და ისინი პოლიტიკური ნიშნით საწარმოს გაჩერებას გამორიცხავენ. ჩვენ ადგილზე მისულ ინსპექტორებს ძალიან ცუდი პირობები დაგხვდა იმ საწარმო პროცესში, ნახეთ, სადაც ხდებოდა შოკოლადის, პრიანიკის, ეგრეთ წოდებული ორცხობილების გამოცხობა და პლიუს კიდევ ზესუმზირის მოხალვა და დაფასოება. პირობები იყო ძალიან ცუდი, კრიტიკული შეუსაბამობები დაფიქსირდა, დეზინფექცია გამორიცხულია იმ ჭერზე, კედელზე და იატაკზე, იქ არის ქაღალდის შპალიერი, რომლის რეცხვა დეზინფექცია არ მოხდება. ესე იგი ესეც იყო. და მთავარი რაც ამ ობიექტზე ჩვენ ნახეთ და დავაფიქსირეთ, ეს არის წყლის არარსებობა. წყალი არ არსებობს საერთოდ, ან ხელი რომ დაიბანო, აქვთ მოგროვილი რაღაც იმაში ხელის დასაბან, ნუ ისიც არ იყო. ესე იგი გამორიცხულია დასუფთავება და სისუფთავე ჰიგიენაზე ლაპარაკი. შესაფუთი მასალა წარმოადგენს პროდუქციის ერთ-ერთ დაბინძურების პირველ წყაროს. ისაც შეიძლება ადამიანი დაბინძურდეს და მის ჯანმრთელობას საფრთხე შეექმნას. ამიტომ ესეც ერთ-ერთი შენიშვნა იყო, კრიტიკული შეუსაბამობა იყო და ალბათ გამოასწორებს ბიზნეს ოპერატორი. აღჭურვილებები და მოწყობილებები თქვენ კადრზე ნახეთ, როგორი აღჭურვილობა, როგორ ხდებოდა იქ შოკოლადის მოზელვა, დამუშავება და ის დანადგარები, მე მგონი თქვენ სურათი ეხლა გეტყვით, რომ ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო და ამიტომ ბიზნეს ოპერატორს მიეცა გაფრთხილებები. ყოველი ამის გამოსწორების შემდეგ ბიზნეს ოპერატორი მობრძანდება, დაწერს განცხადებას, რომ გამოასწორებს წყლით მომარაგება, სადიზინფექციო საშუალება, კედლებს ჩეერს, მოაწესრიგებს, აღუდგება საწარმო პროცესი. დავით რევაზიშვილის განცხადებით მას ის აქციები ვერ აპატია ხელისუფლებამ, როდესაც მან ბიძინა ივანიშვილს ხუთ თეთრიანები გადაუყარა, როდესაც ქართული ოცნების მაიკა 41 ნომრით დახია და ნაგვის ურნაში ჩააგდო, როდესაც საომე ზურაბიშვილის და ბიძინა ივანიშვილის საწინააღმდეგო პლაკატები გორში გააკრა.